ვიდეო რეგისტრატორი საჭირო მოწყობილობაა, რომელსაც გზაზე მომხდარი ინციდენტებისა და საკამათო მომენტების დაფიქსირება შეუძლია, მაგრამ ხანდახან ეს მოწყობილობები საკმაოდ უცნაურ მომენტებსაც იწერენ. პარანორმალური მოვლენებიდან დაწყებული, შემაშინებელი შემთხვევებით დასრულებული, ამ ეპიზოდში ვიდეო რეგისტრატორებზე დაფიქსირებულ ყველაზე უჩვეულო მომენტებს გაჩვენებთ. კალიფორნიაში ტყის ხანძრები ყოველწლიურად ხდება. არსებობს უამრავი ვიდეო, რომლებიც გვაჩვენებს თუ როგორ გამოიყურებიან ისინი შორიდან. თბილი ამინდების გამო მცენარეები მარტივად იწვის, ხოლო ძლიერი ქარის შემთხვევაში ერთი ნაპერწკალიც კი საკმარისია იმისთვის, რათა ხანძარი გაჩნდეს. მაგრამ გინახავთ როგორ გამოიყურება ხანძრის ეპიცენტრი. 2020 წელს ფოტოჟურნალისტი ტაილერ დეი ძლიერი ხანძრის ეპიცენტრში აღმოჩნდა. სამუქი კვამლით იყო დაფარული. ირგვლივ კი ცეცხლი მძვინვარებდა. თითქოს ბიჭი არა კალიფორნიის გზაზე, არამედ ჯოჯოხეთის მთავარ მაგისტრალზე მიდიოდა. ვიდეოში ისმის თუ როგორ ტყდება ხეები, რომლებიც ამ ისედაც საშიშ სიტუაციას კიდევ უფრო სახიფათოს ხდის. ძლიერი სიცხის მიუხედავად, ტაილერმა ცივსისხლიანობა შეინარჩუნა და ცეცხლიდან უნებელმა გამოაღწია. ეს ვიდეო ხანძრის მიერ გამოწვეულ შედეგებს ნათლად გვიჩვენებს. მის გამო 128,000 ჰექტარი ტყე განადგურდა, რაც დაახლოებით როდ-აილენდის შტატის ნახევარს უდრის. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ცეცხლში გავლა ყველაზე საშიში რამაა, მაშინ რა სიტყვით შემდეგ ვიდეოზე? 2019 წლის ნოემბერში ერთ-ერთი მძღოლი ავსტრალიის ქალაქ ლიდში გადაადგილდებოდა. იმ დღეს ტემპერატურა 40 გრადუსს აღწევდა. ძლიერმა ქარმა გამომშრალი მიწის ზედაფენა ჰაერში აიტაცა, რის გამოც წითელი მტვრის კედელი წარმოიქმნა. გიგანტური ზომის მტვრის ქარიშხალი ქალაქისკენ 87 კმ/სთ სიჩქარით მოემართებოდა და მისგან თავის დაღწევა შეუძლებელი ჩანდა. ამიტომაც მძღოლმა შიში დაძლია და ქარიშხალში შევიდა. რამდენიმე წამში ავსტრალიის ნათელი მზე გაქრა და ირგვლივ ყველაფერი სიბნელეში ჩაიზრდა. მძღოლი სიბნელეში 10 წუთის განმავლობაში მიდიოდა, რის შემდეგაც მან სინათლე დაინახა. ალბათ არ იცოდით, რომ მტვერი შესაძლოა ასეთი საშიში ყოფილიყო. თუ თქვენ ტყის ხანძარსა და მტვრის ქარიშხალს შორის არჩევანის გაკეთება მოგიწევდათ, რომელსა ირჩევდით? თუ ქარიშხალში გავლას დაალაიქეთ ვიდეო, ხოლო თუ ცეცხლის ალში, მაშინ არხი გამოიწერეთ. თითქოს ავსტრალიისთვის გიგანტური მტვრის კედელი საკმარისი არ იყოს, მეხის ჩამოვარდნას შეუძლია ამ ყველაფერს ცეცხლიც კი დაუმატოს. შემდეგი ვიდეო პაინერიში მომხდარი ძლიერი ხანძრის კადრებია, რომელიც სამხრეთ ავსტრალიის სახანძრო ავტომობილის ვიდეო რეგისტრატორმა 2015 წელს დააფიქსირა. როდესაც ისინი შემთხვევის ადგილას მივიდნენ, მოულოდნელად ცეცხლი გაძლიერდა. ცეცხლის ალი მათკენ 90 კმ/სთ სიჩქარით მოიწევდა და ძლიერი ქარის გამო მისგან გაქცევა შეუძლებელი ჩანდა. ამიტომაც მეხანძრები გაჩერდნენ და სპეციალურ რეჟიმზე გადავიდნენ, რომლის დროსაც ისინი მანქანების ირგვლივ დამცავ ბარიერს ქმნიან. ავტომობილს წყალს ასხამენ. ამ დროს კი მეხანძრები ტრანსპორტში რჩებიან, მაგრამ რაციაში ისმის, რომ წინ დგომ მანქანას საკმარისი რაოდენობის წყალი არ აქვს. რამდენიმე წამში ცეცხლმა ავტომობილს გადაუარა, მაგრამ საბედნიეროდ მეხანძრები არ დაშავებულან. ალბათ ხსმენიათ გამონათქვამი, რომ მეხი ერთი და იგივე ადგილას ორჯერ არ ეცემა, მაგრამ ნოვოსიბირსკში გადაღებული ეს კადრები საპირისპიროს ამტკიცებს. მიუხედავად იმისა, რომ მანქანას ორი მეხი დაეცა, ის არ დაზიანებულა. საქმე იმაშია, რომ ავტომობილის მეტალის კორპუსმა მუხტი მიწისკენ გადაამისამართა. ამ შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. 2016 წელს ინტერნეტში გავრცელდა ჩანაწერი, რომელიც არა მხოლოდ უცნაური, არამედ შემაშინებელიც კი იყო. ვიდეოში ჩანს, რომ ვიღაც გვიანღამით ავტომობილით მოძრაობს, მაგრამ როდესაც ის მოსახვევში შედის, მოულოდნელად არსაიდან პიჯაკში გამოწყობილი ადამიანი ჩნდება. ამის შემდეგ მას მეორე ადამიანი ემატება და ორივე რატომღაც შეშინებული გარბის. მალევე ბალახებში კიდევ 9 ადამიანი ჩანს. საბოლოოდ მძღოლი ამჩნევს, რომ ვიღაც სასიგნალო რაკეტას უშვებს, ხოლო ავტომობილის წინ ირმის ნიღბიანი ადამიანი ჩნდება. ამ კადრით ვიდეო სრულდება. ამ უცნაური სიტუაციის გამო ვიდეო ინტერნეტში სწრაფად გავრცელდა. ინტერნეტ დეტექტივებმა დაადგინეს, რომ პირველად ის ინსტაგრამზე ერთ-ერთი მუსიკალური ჯგუფის გვერდზე გამოჩნდა. დადგინდა, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ ჯგუფის ახალი ალბომის რეკლამისთვის იყო შექმნილი. 2013 წელს შალმაგიასა და ჯადოქრობასთან დაკავშირებული შემთხვევების შესახებ ახლო აღმოსავლეთის უამრავ ქალაქში საუბრობდნენ. ამ რეგიონში მოქმედებს კანონები, რომლებიც ოკულტისტურ პრაქტიკას კრძალავს და ამასთანავე ჯადოქრობაში ბრალდებული ყველა ადამიანი უმკაცრესად ისჯება. 2014 წელს ინტერნეტ
ინტერნეტში გავრცელდა ვიდეო, რომელიც ქუვეითის უდაბნოშია გადაღებული. ამ ვიდეომ რელიგიური ქვეყნის მაცხოვრებლები საკმაოდ შეაშინა. ავტომობილის ფარების შუქზე უცნაური ფიგურა ჩანდა, რომელიც რატომღაც წინ მოდიოდა, რის გამოც მძღოლს საკმაოდ შეეშინდა. ვიდეოს დასასრულს მძღოლი მიდის, უცნაური ფიგურა კი სიბნელეში მარტო რჩება, მაგრამ ის ფაქტი თუ როგორ უყურებს მძღოლს ეს ფიგურა უამრავ ადამიანში შიშის გრძნობას იწვევს, მაგრამ დიდი ალბათობით ეს ვიდეო დადგმულია. პირველ რიგში, ასეთ სიტუაციაში მძღოლი იმ ადგილიდან არანელა, არამედ რაც შეიძლება სწრაფად წავიდოდა. გარდა ამისა, არხი, რომელზეც ვიდეო გამოქვეყნდა, სანდოობით არ გამოირჩევა. გზაზე უჩვეულო სიტუაციები ალბათ ყველას დაგვინახავს, მაგრამ ეს მომენტები არაფერია იმასთან შედარებით, რაც 2016 წელს ალის საკროსმა ნახა. უცნობი ისე მოძრაობდა, თითქოს ის ზომბი ყოფილიყოს. ალისას თქმით, მან ავტომობილი გააჩერა და უცნობთან დალაპარაკებას სცადა, მაგრამ ამის გამო უცნობი ძალიან გაბრაზდა. შეშინებული ქალი მანქანაში ჩაჯდა და შემთხვევის ადგილი სასწრაფოდ დატოვა. უცნობია თუ რატომ იქცეოდა ქალი ასე. შესაძლოა, ის რაიმე ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ იყო, ან საერთოდაც ის მოსიარულე მკვდრების კასტინგისთვის ემზადებოდა. თქვენ რას ფიქრობთ? დაწერეთ თქვენი ვერსიები კომენტარებში. პოლიციელებს ასწავლიან, თუ როგორ უნდა მოიქცნენ ისინი სხვადასხვა სახიფათო სიტუაციებში, მაგრამ ის რაც 2018 წელს ერთ-ერთ პოლიციელს შეემთხვა, მის მომზადებაში ნამდვილად არ შედიოდა. კვირას, ღამის პირველ საათსა და 46 წუთზე ფლორიდის ქუჩების პატრულირების დროს პოლიციელის წინ მიმავალმა მანქანამ სწრაფად მოუხვია. შეშინებული იმით, რომ მანქანა ქალს დაეჯახა, სერჟანტი ჩარლი სკოტი მასთან დასახმარებლად მივიდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ქალი უბრალოდ მთვრალი იყო. ის იმდენად მთვრალი იყო, რომ როდესაც სერჟანტმა ქალი ფეხზე წამოაყენა, ის მომენტალურად დაეცა. როგორც აღმოჩნდა, ქალი მანქანით გზიდან გადავიდა, რის შემდეგაც მან დახმარების მოძებნა გადაწყვიტა, მაგრამ სიარულის დროს ის დაიღალა და გზაზე დაეძინა. სერჟანტმა მას დახმარება გაუწია, მაგრამ საბოლოოდ ის არაფხიზელ მდგომარეობაში ავტომობილის მართვის გამო მაინც დააპატიმრეს. არსებობენ სულელები, არსებობენ ხელმოცარულები და არსებობენ ადამიანები, რომლებიც რატომღაც ჯამბაზის ფორმას იცვამენ და ქუჩებში ხალხს აშინებენ. 2016 წელს ჯამბაზების პრობლემამ სერიოზული სახე მიიღო. ისინი თითქმის ყველა შტატში გამოჩნდნენ და მათ ხანდახან აგრესიული ქცევაც კი ჰქონდათ. ამიტომაც, როდესაც ვისკონსინის პოლიციის ოფიცრებმა 2016 წლის 11 ოქტომბრის დილის 3 საათზე შეტყობინება მიიღეს, მათ მომენტალური რეაქცია ჰქონდათ. კამერამ დააფიქსირა მომენტი, რომელზეც ჩანს თუ როგორ აღმოაჩინეს პოლიციელებმა გზის პირას მოსიარულე ორი ჯამბაზი. ფარების შუქში მოხვედრის შემდეგ ისინი მომენტალურად გაშეშდნენ და მოძრაობა მხოლოდ მაშინ დაიწყეს, როდესაც მათ პოლიციელებმა უბრძანეს. მაგრამ ეს ვიდეო ამ ისტორიაში ყველაზე უცნაური რამ არ ყოფილა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ერთ-ერთმა იდიოტმა საკუთარი 4 წლის ბავშვი სახლში მარტო დატოვა იმისთვის, რათა მას უბრალოდ გამლელები შეეშინებინა. ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ პოლიციის ვიდეო რეგისტრატორები უამრავ უცნაურ მომენტს აფიქსირებენ, მაგრამ ის, რაც გარდენ სიტის პოლიციელებმა დააფიქსირეს, განსაკუთრებულად უცნაურია. 2000 წელს ისინი იმ ავტომობილის მძღოლს მისდევდნენ, რომელიც მათგან გაქცევას სახიფათო მანევრებით ცდილობდა. საბოლოოდ ავტომობილი ჩიხში შევიდა, მაგრამ როდესაც ჩიხში პოლიციელები შევიდნენ, მათ ღობის მეორე მხარეს მხოლოდ უკანა ფარები შენიშნეს. საინტერესოა თუ როგორ აღმოჩნდა ავტომობილი ღობის მეორე მხარეს. ეს იმდენად უჩვეულო იყო, რომ ავტომობილს გარდენ სიტის მოჩვენება შეარქვეს, მაგრამ შესაძლოა ამ შემთხვევას ლოგიკური ახსნა ჰქონდეს. იმ შემთხვევაში თუ ღობის წირი მიმაგრებული არ იქნებოდა, ავტომობილს მასში გასვლა შეეძლო. პოლიციის ვიდეო რეგისტრატორებზე დაფიქსირებული უამრავი უცნაური მომენტიდან ალბათ შემდეგი შემთხვევა მათ შორის ყველაზე უჩვეულოა. რეგისტრატორის მონაცემების მიხედვით, კალიფორნიის ერთ-ერთი ქალაქის პოლიციის ოფიცერი მალიკი 2015 წელს 3 საათსა და 41 წუთზე პატრულირებას ახორციელებდა. ერთ მომენტში მის წინ კოცონთან მდგარი ქალი გამოჩნდა. თავდაპირველად ის არ მოძრაობდა, მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ მან ხელები გაშალა და თავი უკან გადააგდო ისე, რომ თითქოს მას დემონი ჩასახლებოდა. კამერამ ქალის სახეზე უცნაური ნათებაც დააფიქსირა, მაგრამ ვიდეო იქამდე სრულდება, სანამ ოფიცერი ავტომობილიდან გადმოდის. ამ შემთხვევის გამო შესაძლოა იფიქროთ, რომ ჯადოქრები რეალურად არსებობენ, მაგრამ ამ ვიდეოში რამდენიმე დეტალი ეჭვს იწვევს. სატელიტის მდებარეობა არც ერთ რუკას არ ემთხვევა. თანაც როგორც წესი, პოლიციის ვიდეო რეგისტრატორებზე ამდენი ინფორმაცია არ ჩანს, ასე რომ დიდი ალბათობით ეს ვიდეო დადგმულია. ახლა კი ფლორიდაში გადაღებული ვიდეო რეგისტრატორის კადრებს დააკვირდით. საიმდენად ლურჯია, რომ რაიმე ცუდის მოახლოება დაუჯერებელი ჩანს, მაგრამ უმჯობესია ხმას აუწიოთ, კურსასმენები გაიკეთოთ და მოусმინოთ.
საინტერესოა, საიდან გაჩნდა ეს ელვა. ასეთ შთამბეჭდავ მოვლენას მოწმენდილცაზე მეხის გავარდნას უწოდებენ. ასეთი დარტყმები შესაძლოა ღრუბლებიდან 40 კილომეტრის დაშორებითაც მოხდეს და სწორედ მისი მოულოდნელობების გამო ის მეხის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ სახეობას მიეკუთვნება. ოდესმე გიგრძნიათ, რომ უკნიდან რაღაც გეპარებათ, მაგრამ თქვენ არ იცით თუ რა არის ეს რაღაც. არაქნოფობებმა უმჯობესია შემდეგი ვიდეო არ ნახონ, რადგანაც მასზე ჩანს, რომ ფულსერას პოლიციის ოფიცერს გზაზე გიგანტური ზომის ობობა შეხვდა, მაგრამ რატომ არ ეშინია პოლიციელს? შეიძლება იმიტომ, რომ რეალურად ობობა მცირე ზომის იყო და ის მხოლოდ და მხოლოდ ავტომობილის ვიდეო რეგისტრატორზე დაცოცავდა. 2017 წლის 22 დეკემბერს კალიფორნიაში მცხოვრები ოჯახი სახლში ბრუნდებოდა. ავტომაგისტრალზე მოძრაობის დროს მათ საზე უცნაური ნათება შენიშნეს. Oh, look at that, look at that. Is that a rocket? They shot up a rocket. Wow, look at that thing. That's a rocket, man. მგზავრები უყურებდნენ თუ როგორ გრძელდებოდა ნათება. ეს ნამდვილად უჩვეულო სანახაობა იყო. მოგვიანებით ნათებამ კიდევ უფრო უცნაური ფორმა მიიღო და ის კოსმოსურ ვეშაპს დაემსგავსა. Wow. Look at that. What is that? Don't know. That's weird. ადამიანები პანიკამ მოიცვა. Look in the sky. What is that? Look outside in the sky. You got it? That's what we're saying. ისინი ფიქრობდნენ, რომ ამ ნათებას არამიწიერი წარმომავლობა ჰქონდა, მაგრამ სინამდვილეში ეს SpaceX-ის რაკეტის გაშვების მომენტი იყო, რომელიც ვანდენბერგის ავიაბაზიდან ორბიტაზე 10 თანამგზავრს გზავნიდა. ასეთი ნათების მიზეზი კი ის იყო, რომ გამონაბოლქვი ჩამავალი მზის სხივებით განათდა. ზოგიერთი დისკომფორტს განიცდის მაშინ, როდესაც მათ პოლიცია აჩერებს, მაგრამ შესაძლოა ის ადამიანი, რომელიც ამტკიცებს, რომ პოლიციელია, რეალურად სამართალდამცავი სულაც არ იყოს. სწორედ ასეთი ფაქტი დაფიქსირდა 2017 წელს არიზონაში. დამნაშავის ვიდეო რეგისტრატორზე ჩანს, რომ მის ავტომობილზე ციმციმ აყენია და ის სხვა ავტომობილებს აჩერებს. მეტი დამაჯერებლობისთვის მას ყურზე ყურსასმენი ჰქონდა მიმაგრებული და გარდა ამისა, კამარზე პორტატული სკანერიც კი ეკეთა. დამნაშავე მძღოლებს აჩერებდა, მათ ინფორმაციას ამოწმებდა და ბორკილებსაც კი ადებდა, მაგრამ ერთ-ერთ მძღოლზე ბორკილების დადების შემდეგ მან გასაღები ვეღარ იპოვა, ამიტომაც ის ადგილიდან მიიმალა. რა თქმა უნდა, ნამდვილმა პოლიციელებმა მის კვალს მიაგნეს და ის დააპატიმრეს. ვიდეო რეგისტრატორზე არსებული ჩანაწერებით დადგინდა, რომ მან მინიმუმ 4 ადამიანი გააჩერა, მაგრამ რაში დასჭირდა მას ასეთი რამ. გამომძიებლები ფიქრობენ, რომ დამნაშავეს აკრძალული ნივთიერებების მოპოვება სურდა. ავტომობილით გზაზე სიარულის დროს საქარე მინას თქვა შესაძლოა ნებისმიერ მომენტში მოხდეს. როგორც წესი, ასეთი ქვები მცირე ზომისანი არიან, მაგრამ 2023 წლის თებერვალში ერთ-ერთ მძღოლს ტენესის მაგისტრალზე 129 კმ/სთ-ით მოძრაობის დროს უფრო სერიოზული რამ შეემთხვა. ერთ მომენტში დიდი ზომის ყინულის ნატეხი სატვირთოს მოსწყდა და საქარე მინას შეეჯახა. საბედნიეროდ არავინ დაშავებულა, მაგრამ მგზავრობამდე უმჯობესია ავტომობილი ყინულისა და თოვლისგან ყოველთვის გაიწმინდოს. ავტობუსის მძღოლები უცნაურ სიტუაციებში ხშირად ხვდებიან. მაგრამ ხანდახან ეს სიტუაციები საშიშიც გია. 2021 წლის თებერვალში ვიეტნამში მცხოვრებმა ერთ-ერთმა მძღოლმა გზაზე მოძრაობის დროს მოშორებით რაღაც ცხოველი შენიშნა, მაგრამ როდესაც ის ახლოს მივიდა, აღმოჩნდა, რომ რეალურად ეს არა ცხოველი, არამედ ბავშვი იყო. ბავშვი იმდენად იყო შეშინებული, რომ ის კინაღამ ავტობუსმა გაიტანა. საბედნიეროდ მძღოლმა მას დახმარება დროულად გაუწია. რომელი შემთხვევა მოგეწონათ ყველაზე მეტად? ან თქვენ თუ დაგიფიქსირებიათ ვიდეო რეგისტრატორზე რაიმე უცნაური ან საშიში, დაწერეთ კომენტარებში.